ჩემი შვილის დაბადებას ყველაზე გვიან მე ვიგებ? ვინ აგდიხარ? არა ბანანიტო, მე პირდაპირ შენთან მოვედი. მას მერე რაც სახლიდან გამოგაგდო ქმარმა. შენი შვილია, მას მაინც მიხედე. გაეთრიეთ ორივე, არ დამენახოთ. მომინდომა კაი ცხოვრება. დაგვერხა სამსახურიდან გამომიშვეს იმ ნაძირალებმა. რა? რა ვქნათ? პატარა რითი ვარჩინოთ? ნუ გეშინია, ბოლტზე ვიტაქსავებ, ან რამეს მოვიფიქრებ. დაჯექი მანქანაში, ჩემს მემკვიდრეს ქუჩაში ვერ დავტოვებ. მე უნდა მიმაგდო. ესე უბედურად დამტოვებ ქუჩაში. ნუ წუწუნებ რა. ბავშვი დედის გარეშე არ დარჩება, წამოდი. მე ვერაფერს ვეტყვი. ამას ვიმსახურებ. 20 წლის შემდეგ. აი ის ნაძირალა, ვისთანაც მიღალატე, შეუნამუსო ქალო. მარწყვიტო გემუდარები, აქ არა, ეს დიდი ხნის წინ იყო. ვინ არის ნაძირალა? მოდი აქ შეკვერცხო, ჭკუას გასწავლი.